ამასაც აღმოვაჩინე რომ კარი გოგო ვარ, ასე მხიარული ბავშვი, თინეიჯერი და ძალიან მე 4-5 მოდის ეს ციფრე. დასაბა რა ბეგ 4-5 ამუშალე. მე ჩემი შვილი აგერ ამხელა წეროს არის დამიჟება გვერდა. მე მარიამი ჩაოლებრივად თანაბარი ვთერთო. მე მარიამს ერთხელ ვაუნებოდი რომ მე შენ მაბერებ მარიამ თქო, იმიტომ რომ ხალხს შენ რომ გიყურებენ, გონიათ რომ მე ვარ დიდი, ამდენს მე ჯერ ძალიან ახალგაზრდა. და ამდენ ჩვენ გოგო ჩქვეფარე. კარგი, ხო ვიცით რამდენი წლის ხართ, რამდენი წლისაც შიგნით ვარ. არა მე ახალი ვიცი. აბა შენ იმდენი წლის ხარ, ამდენი წლის თაყვარისცემელი ყავს. ჩემ თავზე. აა 25 წლის. აუ ჯაგეთა. აი რა ვქნა, რა გავაკეთე. მე ყველაზე შეიგი ცოტა უფრო ახალგაზრდა. აა დაჟდათ ნანუკა. რა ვქნა, ცხოვრება ესე მალე მიდის, მithmatis ახალგაზრული წლები. რა ვქნა ხა დავჟდე და დაბერივი თავზე წავიყავი. აა რესტორანი. არა. რომ უნდა გამოვიგონო რაღაც. აა მე ამდენი წლის ხარ, ამდენი წლის ყავს თაყვანისცემ. ეს რა მაგარი არა ესაა. ხება 25, 26. ხა ჩემი შვილი არ გამიბრაზეს, მე იმანაც იცის ახლა, ხო იცი მოდაშია ხო უფროსი ქალი. კი, ამ ბოლო დროს მოვფიქრობ, რომ მე კიდე ამცინიან მერწყლის ეპოქა თქო რა ვამბობ, მაგრამ ამ ბოლო დროს აქტუალური თემა ჩემს ირგვლივ მარტო პატარა ბიჭებს უყვართ დიდი ქალები. მეტი არაფერი არ ხდება თბილისში.